ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აჭარის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობას მიიღებენ. ამის შესახებ სპეციალურად გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს. ლევან ვარშალომიძე ირწმუნება, რომ ნაციონალური მოძრაობა ექვსივე ოლქში დამაჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებს. ვარშალომიძემ ბრიფინგზე ის ვიდეო მასალაც წარმოადგინა, რომელიც მისი მტკიცებით არჩევნებზე დაფიქსირებულ დარღვევებს ნათლად აჩვენებს. მაგიდან მეუხედავად, რაც არის და ვხედავთ, რომ არჩევნები მართლაც აჭარაში გაღალდა, ჩვენი გუნდი გრძნობს პასუხისმგებლობას ამორჩევლის წინაშე. ქვეყნის და ასევე რასთავარია რეგიონის აჭარის წინაშე. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ კიდევ ერთხელ, ყველა მაჟორიტარი აქ გახლავთ, ყველანი ერთად ვართ და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შევდივართ ბრძოლაში. ბრძოლას ვაგრძელებთ. ჩვენ იმ ძალით, იმ რესურსებით, იმ ენერგიით, მოტივაციით, რომელიც ჩვენს გულს გააჩნია, ვფიქრობთ, რომ უნდა დავიცვათ კიდევ ერთხელ თითოეული ჩვენი ხმა, თითოეული უბანი, თითოეული ბიულეტინი და ხალხი, რომელიც ჩვენ გვაძლევს ხმას.